შვიდება ყველას კვლავ. ესე იგი, წეღან ბავშვა არ დამეცადა ამ თემების განხილვა და ეხლა კიდე მინდა რომ განვიხილოთ აი აქ შედარება გავაკეთოთ რა, უბრალოდ 91-11 ფსალმუნში ჩვენ 12 საათზე, ღამის 12 საათზე რომ ვკითხულობთ ამ ლოცვას, მამაო ჩვენს და შემდეგ 91-11 ფსალმუნს. აი აქედან მინდა გავარკვიოთ რომ სწორედ როდესაც მეათე მუხლში, ფსალმუნის მეათე მუხლში მოხსენიებული არის, უფრო სწორედ მე-11 მუხლში მოხსენიებული არის მარტორქის ამბავი, ღეთ და ამაღლდეს ვითარცა მარტორქის არ ქაი ჩემი და სიბერე ჩემი ზეთითა ბოხილითა. ხო, ამბობს დავითმა ფსალმუნე და ეხა ადამიანს, რომელსაც ენოქის წიგნი არ წაუკითხია, ვერ გაიგებს რა მარტორქაზე არის საუბარი, ხო, რა რკა უნდა გაეზარდოს ესეთი, რომ აღდგომილ არიან ჩემ ზედაბოროტნი დაამარცხოს, ხო, ამ რკა. და ვისაც ენოქის წიგნი წაუკითხავს, მე 99 თავში ამოიკითხავს მე-9 მუხლში ასეთ რამეს რა. და ვიხილე სანამ იმკრავებს რქები არ ამოუვიდათ და ყორნებმა რქები არ დასტეხეს მათ. და ვიხილე სანამ დიდი რქა არ ამოუვიდა ერთ ცხვარს და თვალები აიხილა. და დაინახა ისინი და აიხილა თვალები და უყვიროდა ცხვრებს. დაინახეს ეს ახალგაზრდებმა და ყველა მისკენ გაიქცა. და მერე იქ მოყოლილია რომ ამ ერთ რქიან ცხვარს ყველა შეებრძოლება და ვერავინ ვერ მოირევა, იმიტომ რომ მასზე არ ექნებათ ძალაუფლება და კიდე მრავალი რამ წერია, მეგობრებო, ჩემს პინ გვერდზე შეგიძლიათ ის დავფოსტე 90 თავის 3-ვე ნაწილი, შეგიძლიათ გადახვიდეთ ლინკზე და უბრალოდ წაიკითხოთ რა წერია 90 თავში. ვისაც აინტერესებს, ვისაც არ აინტერესებს, შეუძლია ასკროლოს. და სწორედ აი ამ რქაზეა საუბარი, როდესაც ფსალმუნებში გვაკითხებენ, 91 ფსალმუნში, როდესაც დავითის ფსალმუნში ვკითხულობთ, რომ ამომი ღმერთს შესთხოვს, რომ ამაღლდეს ვითარცა მარტორქის არ ქაი ჩემი და სიბრძნე სიბერე ჩემი ზეთითა ბოხილითა, სთხოვს ღმერთს, რომ აი ამ მტრების წინააღმდეგ ეს რქა ამომიყვანეო და ვერ დააკავშირებ რა რა რქაზია საუბარი, თუ არ გაქვს ენოქის წიგნი წაკითხული. ამიტომ ენოქის წიგნი აუცილებელი არის, მეგობრებო, თუ კი ჩვენ ამ ფსალმუნს გვაკითხებენ, მაშინ ენოქის წიგნიც კანონიკურად უნდა იყოს აღიარებული და მე ვფიქრობ, რომ ეს იყო დიდი შეცდომა, რომ კანონიკური წერილებიდან ენოქის წიგნი ამოიღეს, იმიტომ რომ ყველაფერი დაიკარგა ახლა. ნამდვილად კიდე ბევრი რამ ინფორმაციები იქნება, რაც ჯერ არ ვიცით, არ აგხელია თვალი რა და აი ამ ნაწილში აუცილებლად ამეხილა, ანუ აუცილებლად აგვეხილება თვალი და მე უკვე ამეხილა თვალი, რომ რა რქაზია საუბარი, ხო? ანუ სხვა შემთხვევაში წარმოიდგინე რა ფანტაზია უნდა ქონდეს ადამიანს, რომ ეს დავითი ეხვეწება და შენს ამ მომენტში როცა კითხულობ ამ ლოცვას, ღმერთს ევედრები, რომ ამომიყვანე ეს რქაო და თუ არ იცი რა რქა უნდა ამოგიყვანოს, ვერაფერ რქას ვერ ამოგიყვანს, ხვდები? ეს რქა არის სწორედ ის რქა, რომელიც ენოქის წიგნის თანახმად აღუდგება არასწორ ადამიანებს. აი ამ არასწორ მტაცებელ ცხოველებს, არასწორ მწყემსებს, არასწორ ცხვრებს აღუდგება წინ ეს მარტორქიანი ცხვარი, რომელსაც შეუერთდებიან მრავალი ახალგაზრდა ბატკნები, კრავები. ასე რომ ეხა ვინ სასულიერო პირია და ამას წაიკითხავს ან მოისმენს, ნამდვილად დამეთანხმება, ვინც მართლა ღმერთის არის და ვინც ღმერთის არ არის, ის რა თქმა უნდა მოინდომებს ამ ყველაფრის გადახაზვას და თქმას, რომ ეს სისულელეა. მაშინ ისიც სისულელეა 91 ფსალმუნში, რო გვხვდება მე-11 მუხლში და ამაღლდეს ვითარცა მარტორქა რქაი ჩემი, მარტორქის არ ქაი ჩემი. რომელ მარტორქაზია საუბარი და რა მარტორქაზი არის აქ საუბარი? მაშინ ახსნა ხო სჭირდება ამას. მაინტერესებს რას ხსნიან ის მკვლები, რომლებიც გვაკითხებენ ამ 91 ფსალმუნს.
მე გიხსნით რომ ეს რქა არის სწორედ იმ რქის მიმანიშნებელი რომელიც მოდის ენოქის წიგნის თანახმად აღუდგება უსამართლოებას და მას ვერავინ ვერაფერს ვერ მოსწევს იმიტომ რომ მასე ძალაუფლება არ ექნება არც ერთ მწყემს არც ერთ ცხვარს არც ერთ მტაცებელ ფრინველს თუ ცხოველს ამიტომ მეგობრებო რა ეხლა კიდე უფრო ბავშვურიენით რო აგიხსნათ და ნათელიენით რო აგიხსნათ ეს მტაცებელი ცხოველები არიან ვაჭრები ეს ცხრები არიან უღდლები და მწყემსები არიან უღდელთავრები მე ესე დავინახე თქვენ შეიძლება სხვანაირად დაინახეთ და შეგიძლიათ და დამიწეროთ კომენტარებში თუ რა დაინახეთ თქვენ 90-ე თავი წაიკითხეთ ენოქის ციგნიდან Facebook-ზე არის მოიძებნება ენოქის ციგნი ჩაწერეთ ეს ჩემი გვერდია რომელიც შევქმენი და ჩემი თარგმნილია რომელიც თარგმნე გერმანული ენიდან ქართულში და ციგნიც მინდა რომ გამოცე მაგრამ ამ ციგნის გამოცემაზე მთელი ისენი მაქვს რა ბრძოლები მაქვს რამდენჯერაც დავჯდები ამ ენოქის ციგნის თარგმნილი კი არის მაგრამ იქ შეცდომებია შესასწორებლად იმდენჯერ არ მცალდება ანუ ან დრო არ მაქვს ან ბავშვები ყვირიან ან რა მეც ძალა არ მაქვს უკვე იმის რომ ეს ყველაფერი გავაკეთო და მე ვფიქრობ რომ ერთობლივად ამას შევძლებთ რა ამას ბევრი ძალები სჭირდება მეგობრებო ესი არ არის როდესაც ადამიანი წმინდა წერილებს ეხება და თარგმნის იქ იმხელა საშინაო საქმეებში იმხელა ბრძოლები ეწყება რომ მართლა ძლიერი უნდა იყოს ადამიანი რომ ამ ბრძოლებსაც გაუმკლავდეს და ის წერილებიც თარგმნოს მე უბრალოდ მადლობელი ვარ უფლის რომ იმის ძალა მომცა რომ მეთარგმნა ეს წიგნი თავიდან ბოლომდე გერმანულიდან ქართულში და აქაც ძალიან დიდი ბრძოლები მქონდა მაგრამ მაინც მომეცა ეს ძალა მადლობა უფალს მამაზე ციერს ამისათვის რომ ჩვენ მოგცა ამის საშუალება გავეცნოთ კიდევ ერთ წმინდა წერილს და ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი არის ენოქის წიგნი აი უაღრესად მნიშვნელოვანი წიგნია იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამაში თვალი აგიხილებათ ვინც მოწყურებული ხართ აი ამ საკითხებს ეხლა დაგემშვიდობებით და კომენტარებში ჩავაგდებ კიდევ იმ ლინკის მისამართებს სადაც არის 90-ე თავი მოცემული ენოქის წიგნიდან